საზარსო ბარიშე მოგვიერთა პირდაპირ ეთერში გამარჯობა მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ მოდი დავიწყოთ სამთავრობო ცვლილებებით ყველაზე საინტერესოა რა მიზეზით აღარ არის დღეს ნათია თურნავა მინისტრი რა ინფორმაცია შეგიძლიათ მოგვაწოდოთ რადგან როგორც წესი ნათია თურნავას ძალიან აქებდნენ ეკონომიკური ზრდაც ქვეყანაში საკმაოდ შთამბეჭდავი გვაქვს რამ განაპირობა ცვლილება ნათია თურნავას მალე ვიხილავთ ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თუმცა რა თქმა უნდა ახლა წინათ არამაზე ვერ ვილაპარაკებ, თვითონ იტყვის, როცა საჭირო იქნება ნათია თურნავა სახელს უკავშირდება სწორი ხართ თქვენ მთელ გუნდის, მაგრამ მისი წვლილი ძალიან დიდია სწორედ წლევანდელ ეკონომიკურ ზრდაშიც და უამრავ იმ პროგრამაში, რომელიც განხორციელდა მისი ხელმძღვანელობით, მარტო მის პერიოდში სახელმწიფო პროგრამებით, აწარმოა საქართველოში და მსგავსი პროგრამებით დაფინანსებულ საწარმოებში 26000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა და მარტო ბოლო 3 წელიწადში 90000-მა ახალმა აბონენტმა მიიღო გაზი საქართველოში, გაზიფიცირებით საქართველო აი ამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში გახდა ერთ-ერთი პირველი ევროპაში ყველაზე მაღალი გაზიფიცირების პროცენტი გვაქვს მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ თაგორიანი ქვეყანა, სადაც ადვილი არ არის ნამდვილად 80-90% არის მთა და ეგ ადვილი არ არის გაზიფიცირება. მაშინ მით უმეტეს უფრო აქტუალური კითხვა რატომ? მაგრამ ხო, გეუბნებით რომ ის იქნება არის ჩვენი გუნდის წევრი და ეს იქნება იმ ადგილად, სადაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქვეყნისთვის და ქვეყნის ეკონომიკისთვის სწორედაც. ისევე როგორც რამდენიმე სიტყვა. სიახლეს ელოდებით დავითაშვილისგან, იმიტომ რომ პერსონალური ფაქტორი მაინც მნიშვნელოვანია. ხა გასაგებია რომ გუნდია და არსებობს პარტიის პოლიტიკა და მისი ერთგულია მინისტრი, მაგრამ ნუ ხა იმ ინდივიდუალიზმს ყოველი თანამდებობის პირისას ვერ გამორიცხავთ, ხო? ლევან დავითაშვილიც ასევე რა თქმა უნდა ჩვენი გუნდის ძალიან ერთგული და ძალიან დიდი ხნის წევრია, ჯერ მინისტრის მოადგილის დარგში, შემდეგ უკვე 5 წელი არის მინისტრი. მართლა რადიკალური და კარდინალური ცვლილებები მოხდა სოფლის მეურნეობაში. მისი მინისტრობის დროს დიდი ნაწილი სწორედ მისი მინისტრობის პერიოდში მოდის და მთლიანად ქართული უცნობის პერიოდზე ვიტყვი. უბრალოდ ვთქვათ, 9.5 მილიარდი იყო ქართული სოფლის მეურნეობის ექსპორტი, 9.5 მილიარდი დოლარი, 1.24 მილიონამდე გავიდა, ანუ ორჯერ და კიდევ უფრო მეტი ზრდა, 124%-იანი ზრდა. და ეს არის თან ძალიან დიდი წვლილი ამაში მოდის სწორედ იმ პოლიტიკაზე, რომელსაც სამინისტრო ატარებს, იმ პროგრამებზე, რომელსაც სამინისტრო ახორციელებს და გაიზარდა არამხოლოდ პროდუქციის მოცულობა, გაიზარდა პროდუქციის ხარისხი და გაიზარდა ამ პროდუქციის კონკურენტუნარიანობა სწორედ ამ ხარისხის ხარჯზე და ის რაც განადგურდა საბჭოთა პერიოდის მერე მთელი 20 წლის განმავლობაში ნადგურდებოდა და შევარდნაძის პერიოდში ნადგურდებოდა მისი გაზრდილი სააკაშვილის პერიოდში პირველად დაიწყო სწორედ აღორძინება სოფლის მეურნეობამ და სოფლის მეურნეობის ისეთმა დარგმა განსაკუთრებით დიდი ფინანსების ჩადება სადაც იყო საჭირო, როგორც არის თქვა მელიორაცია. კი ბატონო, 500-ში კიდე რა, ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი საქართველოსნაირი ქვეყნისთვის, ხო ისევ გავიმეორებ ესეთი მთაგორიანი მრავალფეროვანი ბუნების უდაბნო ზღვა, მთა, ყველაფერი არის დაცული ტერიტორიები, რომელიც იყო 500000 ჰექტარი, 800000 ჰექტარამდე გაიზარდა სწორედ დავითაშვილის მინისტრობის პერიოდში და ნუ ძალიან ბევრ ერთადერთ დაცულ ტერიტორიას ჰქონდა საერთაშორისო სტატუსი და ეხლა 100-მდე ასეთი ტერიტორია გვაქვს საქართველოში, რომელიც არის მართლა მიმზიდველი ტურისტულად და ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით. ანუ თქვენ ფაქტობრივად სამთავრობოში და ინტრიგები გამორიცხეთ. შიდა ინტრიგები რა თქმა უნდა არ არსებობს და მეორეც ეს ცვლილებები სულ ესე უყურებ ხოლმე და თუ დიდი ხანი არავით არ ცვლილება არ მოხდა, რატო არის ცვლილება, რატო არაფერი ხდება, შეიცვლება და რა ხდება, რატო მოხდა და ცვლილებები სულ არის და კიდევ უწინასწარმეტყველებ ჩვენს ოპოზიციას, რომ ძალიან დიდხანს მოუწევთ კომენტატორის როლში დარჩება. ნუ სფეროში გადავიდეთ, სადაც მეტი ინტრიგაა, ინტრიგარა და სკანდალი. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დაუთმეთ, დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში სააკაშვილის სასამართლო პროცესი, იმიტომ რომ დღეს ეს პროცესი იყო განსხვავებული. ჩვენ მუდმივად ვადევნებთ თვალს მის გამოსვლებს და დღეს იყო მეტი ემოცია, მეტი პირდაპირ განწავებაზე მიდიოდა ბრალდებული, ხო? ამას რაღაც მიზეზი უნდა ქონდეს, არ ვიცი თქვენ ეს შეგნებული და ხდებოდა, როდესაც ის შეურაცხყოფაზე გადადიოდა მოსამართლის მიმართ, პროკურორების მიმართ, თუ უბრალოდ რაღაც ფსიქოლოგიური მდგომარეობა ამძიმე, როგორ ფიქრობთ? თვითონ მისი მომხრეები ამბობენ, რომ ფსიქოლოგიური მდგომარეობა მისი და ფსიქიკური მდგომარეობა არის მძიმე, აგე გამოდის ხატია, როგორია ფრაქციის თავმჯდომარე ამბობს, რომ ჩავარდნები აქვს მეხსიერებაში, აი ჩემზეც გადმოვიდა გვარი ვერ გავიხსენე ხატიაზე. ჩავარდნები აქვს მეხსიერებაში. რაღაცებს ამბობენ ხოლმე, რაღაცა დასხივებით აწამებენ და შემდეგ ქრება რატომ უღაცა თემა მთლიანად. შემდეგ ფარმაკოლოგიური წამება და ესეც
გაქრა, თაკოჩარგვიანმა საერთოდ სასწაულები ილაპარაკა მის ჯანმრთელობის მდგომარეობებზე რამდენიმე პირის კი არა ორიოდე თვის წინ და ეს პერიოდულად რაღაცა თემას აწევენ ხოლმე, მაგრამ როგორც ჩანს ეს პრობლემა ნამდვილად აქვს ფსიქიკურ მდგომარეობაში ეთყობა რაღაცა პრობლემები აქვს და ამაში ძნელი არ დავეთანხმოთ მის თანაგუნდელებს, როდესაც ამკაც უყურებთ ტელევიზორში მის თანაგუნდელებს, ნამდვილად უფრო ხშირი შეხება აქვთ და რა ვიცი, როცა დავაპარაკია წამებაზე, ერთადერთი ალბათ წამება შეიძლება ჩაითვალოს ისეთი ადამიანები შედიან მისი თანაგუნდელები და საათობით ელაპარაკებიან, რომ ეს შეიძლება თქვენ ამას წამებას ზოგ შემთხვევაში სააკაშვილის წამება ჩაითვალოს და ზოგ შემთხვევაში პირიქით იმ ადამიანების წამება, ვინც სააკაშვილთან შედის. სააკაშვილი მიმართავს ამომრჩევლს და აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს, მაგალითად ისეთი ბრალდება, როგორიც არის ოკუპაციასთან დაკავშირებით, სადაც ის ამბობს, რომ მან იომა რუსეთის წინააღმდეგ, ხოლო ოცნებ ბამ სტოპის გასროლის გარეშე დაკარგა არანაკლები ტერიტორია, ვიდრე დაუშვათ ეს მოხდა 2008 წელს და ასე შემდეგ. აი ესეთი ბრალდებები როგორ უნდა აღიქვას ამომრჩევლმა და თქვენ რა რეაქცია გაქვთ მას? ან არა მხოლოდ წინააღმდეგობა არ გამოუწია რუსეთის პროვოკაციებს, რომ ომი დაწყებულიყო, არამედ ყველაფერი გააკეთა, რომ წამოგებულიყო ამ ანკესზე და შემდეგ ზუსტად ერთ თვეში ამ წაგებული ომიდან მისმა გუნდმა ხელი მოაწერა სტრასბურგში დეკლარაციას, რეზოლუციას უბრალოდ, სადაც დააბრალეს საქართველოს, რომ საქართველო იყო ომის წამომწყები, დააბრალეს საქართველოს, რომ საქართველომ გამოიყენა აკრძალული იარაღი, მათ შორის კასეტური ბომბები, დააბრალეს საქართველოს, რომ საქართველო იყენებდა განურჩეველ იარაღს მშვიდობიანი მოქალაქეებისა და რუსი სამშვიდობო ძალების წინააღმდეგ და ეს არა მხოლოდ სტრასბურგში ამ რეზოლუციაში დააბრალეს საქართველოს, არამედ შემდეგში არაერთხელ იმეორეს მისმა თანაგუნდელებმა, რომ სწორედ დიახ, ვიყენებდით აი ამ კასეტურ ბომბებს. ანუ ეს რუსეთის სასარგებლო თამაში იყო? აბსოლუტურად რუსეთის სასარგებლო. და გააზრებული ასე გონია? აბსოლუტურად გააზრებული, სხვანაირად შეუძლებელია და დღემდე ამართლებენ თავიანთ ამ ნაბიჯს. გააზრებული იყო ისიც, რომ ყველა ის მასალა, რომელთაც შეგვიძლია ჩვენ სტრასბურგში მოგვეგო სასამართლო პროცესი რუსეთის წინააღმდეგ იყო გამქრალი, მათ შორის გამქრალი იყო მთავარი მტკიცებულება ეს კასეტური ბომბები, აკრძალული ბომბები, რომლებსაც რუსეთი იყენებდა საქართველოს წინააღმდეგ და რომლებიც იმ რეზოლუციაში სწორედ საქართველოს, რომელთა გამოყენებაც საქართველოს დააბრალეს ამ დროს, არ ქონდა გამოყენებული და რატო აბრალებდნენ საქართველოს გაუგებარია და რო არ ყოფილიყო ქართული ოცნება და რო არ ყოფილიყო თეატრულკიანი და მისი გუნდი და მათი თავდაუზო გავიშრომა სტრასბურგის სასამართლო პროცესი ისევე გვექნებოდა წაგებული, როგორც სააკაშვილმა მოასწრო და წააგო ჩვენს ხელისუფლებაში მოსვლამდე ააგის საერთაშორისო სასამართლოში პროცესი, სადაც უბრალოდ არც კი მიიღეს საქართველოს არჩევნები, იმდენად არანაირ მტკიცებულება არ იყო წარდგენილი. მაგრამ თქვენ ოპონენტებს ნაციონალური მოძრაობიდან აი იმ რეზოლუციაზე, რომელსაც ახსენებს და ახსენებთ და რომელსაც მათ ხელი მოაწერეს და სადაც საქართველო არის გამოყენილი როგორც დამნაშავე, არგუმენტი აქვს, რომ აქ ჩაიწერა ოკუპაცია, სიტყვა ოკუპაცია რუსეთის წინააღმდეგ. ოკუპაცია არის ფაქტი და ამას ვერავინ გვერცხებს ვერაული და საერთოდ არ იდგა, რომ ან ეს ან ის ესე თემა არ იდგა. მეორეც იქ არ არის ნახსენები, თქვათ, ისე მკაფიოდ არ არის ნახსენები ეთნიკური წმენდა, რომელიც იმ ტერიტორიებზე განხორციელდა და ამისთვის უნდა ებრძოლოთ, სწორედ უნდა ებრძოლოთ, რომ რუსეთის ბრალეულობა არა მხოლოდ დღეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, არამედ მაშინ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზეც ყოფილიყო უფრო მკაფიოდ გაკეთებული, ისა დაფიქსირებული, რაც არ მოხდა. და მეორე, დაუშვათ მასე იყო ან ხო, ჯერ ერთი ეს არ არის საპირწონე, მაგრამ მეორე საქართველოს დელეგაციას რო ხმა არ მიეცა, ეს რეზოლუცია შესაძლებელი იყო მაინც მიეღოთ რუსებმა არ მისცეს სხვათა შორის ხმა და მაინც იქნებოდა ეს ყველაფერი ნათქვამი, მაგრამ მათ არ იბრძოლეს, რომ ეს პირობა არ ყოფილა დელეგაციის წინაშე, რომ ან დაუჭირდათ. რა თქმა უნდა, პირობა არ ყოფილა, ხმები მაინც ყოფნიდათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს დელეგაციას რო ებრძოლა ამ ტექსტი არ იქნებოდა მიღებული, გასაგებია უკეთესი შედეგი იქნებოდა და ისევ გავიმეორებ, მართლა უზარმაზარი შრომა დაგვჭირდა სტრასბურგში პროცესის მოსაგება და არ მხოლოდ იმ პროცესის მოსაგება, არამედ იმ პროცესის მოგება რუსეთის წინააღმდეგ, განაპირობა, რომ შემდეგ ერთი მანეთის მიყოლებით საქართველოს მოქალაქე ოსები, რომლებსაც რუსებმა შეატანენ და საქართველოს წინააღმდეგ საჩივარი სარჩელი აგებენ ამ სარჩელებს, იმიტომ რომ ის პირველი საქმე, რომელიც ჩვენ მოვიგეთ რუსეთის წინააღმდეგ, უკვე განაპირობებს შემდგომში რა კალაპოტში უნდა წარიმართოს ამ საქმეების ძიება არა მხოლოდ სტრასბურგის სასამართლოში, არამედ
ჰააგი სისხლის მართლის საერთაშორისო სასამართლოში. მაინც მაყურებელს რომ არ დარჩეს წარმოდგენა რომ ჰააგაში თუ არ მიიღეს აბა ჰააგაში როგორ მიდის პროცესიო განმარტავ რომ ეს ორი სხვადასხვა სასამართლოა არის ჰააგის საერთაშორისო სასამართლო სადაც უფრო წააგო სააკაშვილმა და ხელმოერდიკ ვეღარ შებრუნდება სარჩელი და არის ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო სადაც ჩვენ ვიბრძვით იმისთვის რომ რუსეთის ოკუპაცია არ მხოლოდ დადასტურდეს კიდევ ერთხელ სასამართლო დონეზე არამედ დამნაშავეების მიმართ პასუხისგებლობაც გამოიკვეთოს ომის დამნაშავეების მიმართ იქნება ეს ბრძანების გამწემი თუ იქნება რიგითი შემსრულებელი და აქაც სააკაშვილი და მისი მომხრეები სწორედ ისე ცდილობდნენ შეფუთვას ამ საქმეს რომ როგორმე რუსეთი დაეხსნათ რომ თითქოს ეს იყო ქართველი ჯარისკაცების ძინავდი მიმართული პროცესი. სხვა შორის დღეს სააკაშვილი სასამართლო პროცესზე აი 9 მილიონის გაფლანგვის საქმეზე რასაც მაქს პროკურატურა ედავება საუბრობდა რომ სწორედ ოკუპაციის წინააღმდეგ მიმართულ თემებზე იყო მისი ვიზიტები და შესაბამისად ეს არანაირი გაფლანგვა არ არის როგორც ამას ბრალდების მხარე ამტკიცებს. ჩვენ ასევე მოვისმინეთ ტაილანდის ეპიზოდი რომ მასაჟებსაც ის იმით იკეთებდა რომ იქ დაპატიჟებული ყავდა 4 ქვეყნის დელეგაციების წარმომადგენლები მართლა ესე თქვა ნამდვილად გახსოვს მაგდა დამეთახმება ხო ცდილობს ახსნას რომ ეს იყო აუცილებელი ქვეყნის საკეთებლო ანუ ხარჯების ნაწილი მოვისმინეთ რომ სანდრა რულოვს დაბრალდა და მეორე ნაწილზე სააკაშვილი მიდიოდა ისეთ მისიებში რომელსაც საბოლოო ჯამში დიპლომატიური წარმატება მოჰქონდა პროკურორზე უკეთესად ვერ ვთქვა ამ შემთხვევაში რომ გიგის გახდომაც მაგ დიპლომატიური მისიების ნაწილი იყო. შესაძლოა რაღაცა ინფორმაცია იყო, მაგრამ შეგაწყვეტინებ სანამკითხოს დამთავრებ. რეალურად ან მაყურებელი რო დაფიქრდეს, ხო, შესაძლოა იყოს ეს არგუმენტი და მართლა რაღაც საიდუმლო მისია იყო. საიდუმლო ხარჯებით რატო ხდებოდა ასეთი რაღაცების დაფინანსება, ხო? ეს დაიწყო მას შემდეგ, რაც ძალიან სერიოზული სკანდალი იყო ასევე, სკანდალი, რომლის გამოც ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყნის პირველი პირი არ მხოლოდ გადადგებოდა და არ მხოლოდ პოლიტიკაში საერთოდ გაქრებოდა პოლიტიკიდან, არამედ მის წინამდებ ამერთის საქმის გამო დაიწყებოდა გამოძიება აუცილებლად. ეს იყო, როდესაც რუსეთთან აი ახლად წაგებული ომის შემდეგ, რომ დაწაგებული ომის გამარჯვება რო იზეიმა რუსთაველზე, ამის შემდეგ წავიდა ბათუმში და სახელმწიფოს კუთვნილი თვითფრინავით ჩამოიყვანა მასაჟისტი, რომელიც მას უკეთებდა იქ მასაჟებს. დოქტორ დოცგულის დოქტორი დოტი. და აღარ ვლაპარაკობ ხა კბენითი მასაჟი რამდენად სასარგებლოა დიპლომატიისთვის, დავივიწყოთ უბრალოდ სახელმწიფოს კუთვნილი თვითფრინავით სახელმწიფოს კუთვნილი სახსრებით ჩამოიყვანა ეს ადამიანი, აცხოვრა ეს ადამიანი სასტუმროში, გადაუხადა ფული და აი ამას რომ მოხვა მაშინ სკანდალი მედიაში, ზუსტად ამის შემდეგ იყო რომ ის ხარჯები, რასაც მანამდე ასე დაუთვლევად ღიად ხარჯავდა ხოლმე თავისი სიამონებისთვის, ამის შემდეგ გახადა საიდუმლო და აქ უკვე ორმაგი დანაშაულია, პირველი ეს ხარჯვა საკუთარი სიამონებისთვის და საკუთარი თავისთვის და საკუთარი შვილისწავლისთვის, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუ თავისი ახლობლების და მეგობრების და თანაგუნდელების სიამონებისთვის და მეორე გასაიმდუმლოება იმ ხარჯების, რომლებიც არ შეიძლება იყოს გასაიდუმლოებული. ეს ცალკე დანაშაულია და დღეს ალბათ არ უთქვია, ხომ არ მისმენია, მაგრამ შვილისწავლაც ამ დიპლომატიური ძალისხმევის მიზანი იყო. დღეს არ შეხები ამ საკითხს, მაგრამ რა თქმა უნდა წინასხდომებზე იყო ამაზე საუბარი, საწერია რომ შვილისწავლის და ეს არის მისი არგუმენტი. ეს უნდა ეწეროს, არ ვიცი. მისი შვილის შეიძლება თურმე და ის რომ ისმა დედამ 35 მილიონიანი ქონებები შეიძინოს, რომელიც ბებიას ვანდერდებია საიდანღაც. ამ პროცესის პარალელურად ჩვენ ვადევნებთ ძალიან დაძაბულ ბრძოლას თავად ნაციონალურ მოძრაობაში. ნუ ეს უკვე საჯაროა, თუ აქამდე გარკვეული ეჭვები არსებობდა, დღეს უკვე აშკარაა, რომ იქ თავმჯდომარეობისთვის თუ ლიდერობისთვის, ასე ვთქვათ, სერიოზული ბრძოლა მიმდინარეობს. მელიას აღიარება, ასე ვთქვათ, თუ გულახდილობა, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა იმედის ექსკლუზივის მეშვეობით, სადაც ის პირდაპირ ამბობს, რომ იყო სააკაშვილის ჩამოსვლის წინააღმდეგის, რომ სააკაშვილმა ხელი შეუშალა ამ პარტიის ბრენდინგს და განვითარებას, როგორ ფიქრობთ, რა როლს შეასრულებს იმ პროცესში, რომელიც დაწყებული ამ პარტიაში და საერთოდ ამომრჩეველზე რა გავლენას მოახდენს? იმიტომ რომ პრინციპში ამომრჩეველმა მოისმინა, რომ ლიდერები ფიქრობენ ერთს და საჯაროდ ლაპარაკობენ მეორეს. სააკაშვილი, ბრავ, სააკაშვილი არის წეულა ნაციონალური მოძრაობის თავს, მაგრამ არავშავს იყოს ეს წეულა, რადგან ის აღარ არის უკვე საქართველოს წეულა, იმიტომ რომ საქართველოსთვისაც ეს იყო უბედურება, დღეს არის უბედურება თავის პარტიისთვის, მაგრამ ამ პარტიას კიდევ უფრო დიდი უბედურება აქვს ის, რომ სააკაშვილის გარეშე არ არსებობს ნაციონალური მოძრაობა. სააკაშვილის გარეშე ნაციონალური მოძრაობა არის ნული და სააკაშვილის ხელში კიდევ უფრო დიდი უბედურება. ორცეც შუაკია ამ პროცესში. ორცეც შუა, კი, აი წინ წყალი უკან მეწყერი ქართველები რო იყვიან ან
სცილა და ქარებდა ბერძნები იტყოდნენ, ხო? სიმეშე ფასად. მართლა ნულია სააკაშვილის გარეშე, აღარ არს, არ არსებობს სააკაშვილის გარეშე, მაგრამ სააკაშვილი კარგი ის წეულა, რომელიც აი ამ პარტიას ანგრევს ყოველდღიურად და აი თვითონაც აღარიციან ხოლმე, ხო? ვისაც ოდნავ სინდისი, ოდნავ სინდისი არავის არ აქვს იქ, მაგრამ ვისაც გონება მაინც შეჭენია, აი ამის გამოხტომებზე თქვა როგორც ღერო და დღეს იმს თუ რასაც ამბობდა, აღარიციან ხერხულობისგან საწაიდნენ, იმიტომ რომ იციან, რომ ეს ყველაფერი ცუდად მოქმედებს მათ იმიჯზე, ანგრევს მათ იმიჯს ყოველდღიურად. ეს ბრძოლა ჩიგნით არახალია. უბრალოდ სწორედ იმის გამო, რომ აი სააკაშვილი არის ჯერ კიდე და მის მიმართ ამურჩეულში არის რაღაცა პიეტეტი თუ რაღაცა კიდე ვიღაცა სჯერა, ამის გამო ეს ბრძოლა ვერ მიდის ფინალამდე, თუმცა ეს საოცრებად დამთავრდება დახლეჩვით კი არა, დაქუცმაცებით ამ პარტიის. უკვე ძალიან ბევრი ადამიანი გამოდის. ელექტორატი სააკაშვილის არის თქვენ ასეთი. ოკეშო, ელექტორატი რა თქმა უნდა სააკაშვილის არის და არავინ ხმას არ მისცემს არც გიგი უგულავას, არც ნიკამელიას, არც. მაგრამ უგულავა ფაქტია, რომ ფიქრობს იმაზე, როგორ დაიკავოს ნიკამელიას ადგილი, ამისთვის იდეებიც აქვს და ბევრსაც წერს ხოლმე. აი ბოლო ეგრეთ წოდებული ქოლგა პარტიის შექმნის ნაციონალური მოძრაობის სახით, სადაც გაერთიანდება ყველა დანარჩენი, რამდენად შესაძლებელია, რამდენად რეალურია თუ ეს უბრალოდ უგულავა ცდილობს, რომ რაღაცნაირად დაარწმუნოს მიხეილ სააკაშვილი, რომ ის უფრო ძლიერი ლიდერი იქნება ნაციონალური მოძრაობისთვის. ნაციონალურ მოძრაობას დღეს თავისთავად გასჭირვებია და ვერ არის ვერც ქოლგა ვერ იქნება, ვერც კრიშა ვერ იქნება, უფრო ზუსტად მიესა დაგება ამ მასურულს, რასაც ამბობს უგულავას რუსული ტერმინი და პასუხი გასცა ყველა ოპოზიციურმა პარტიამ, თვითონ მისმა თანაპარტიელებმაც, მე მგონი გასცეს პასუხი, ეს არის აბსურდი, არაფრისთვის გამოსროლილი სიტყვა, თემა, რომელმაც აი ერთი დღე შეავსო ეთერები და აი ესეთი ერთდღიანი ანეკდოტებით მოდიან ყოველდღიურად და ვიცი ხან რაღაცა ჰიმს ნის ღერა შეცდება თავის ტალანტს გამოავლეს, ხან რაღაც მსგავს რაღაცას იტყვიან და იშლება ყოველდღიურად. მე ისიც არ ვიცი, ხლა როდესაც ნიკამელია ლაპარაკობდა იმასა სამართლოსთან, რაც თქვენს ეთერში გავიდა, დარწმუნებული ვარ, როცა სამართლოსთან ამდენიმე ათეულად კაცი ამას ლაპარაკობს, ალბათ გამიზნულად ლაპარაკობდა, რომ იქნებ ვინმე ჩაეწერა და შეიძლება თვითონაც კი დაავალა ვიღაცას, რომ ჩაეწერეთ, გაუშვით თვითონ შემთხვევით. ანუ ტვირთი ამისთვის, როგორც თაკო ჩარკვიანმა თქვა, ეს თანამდებობა, ანუ ტვირთი გახდა პარტიის თავმჯდომარეობა, ამას ფიქრობ თქვენ? ცით როგორ არის, აი იმ არაადეკვატურობის მოთმენა და მოსმენა, რასაც სააკაშვილი ავლენს ყოველდღიურად, ნებისმიერი ადამიანისთვის ტვირთია, ყველაზე ფანატი გულშემატკივრების და მოყვარულებისთვისაც კი დარწმუნებული ვარ ამაში. და ის რა პასუხის მიიღო გიგი უგულავამ ყველა ოპოზიციური პარტიისგან, მინიმუმ ერთ რამეს მაინც მეტყველებს, რომ ოპოზიციური პარტიების უმრავლესობა მიხვდა რა უდიდესი შეცდომა დაუშვეს, როცა გაერთიანდნენ იმ შალვას ფანჩატურში, შალვას ფანჩატურში, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის ფანჩატური იყო სინამდვილეში ისიც და რა მანამდეც, როცა ისევ და ისევ სააკაშვილის გარშემო სცადეს გაერთიანება, ეს მათ სამძიმედ შემოუბრუნდა და აწელებად აღარ გაემეორებენ მსგავს შეცდომას. თქვენ ბრძანეთ, რომ ეს თუმცა ერთი რამე შეიძლება მაინც კარგი დავინახოთ ამაში, რომ მოიწმინდება რა ეს ოპოზიციური ველი, ცოტა ჯანსაღი მოაზროვნე ქვეყნის ბედზე მოფიქრალი პარტიებისთვის, ასეთი პარტია დღეს სამწუხაროდ არჩანს. თქვენ ბრძანეთ, რომ ეს იქ სააკაშვილის გარეშე პერსპექტივა ნაციონალურ მოძრაობას პრაქტიკულად არ აქვს, ხო? ნუ ეს რთული წარმოსადგენია, მაგრამ აი უკვე ვრცელდება ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ გარკვეული ფინანსური რესურსიც იხრება იმ მიმართულებით, რომ სააკაშვილი უნდა ჩამოცილდეს ჯანსაღმ, მათი წარმოდგენით ჯანსაღს ძალებს, ეს არის კეზერაშვილის ფაქტორი, რომელიც აპირებს, რომ დახარჯოს გარკვეული თანხა იმ ნაციონალურ მოძრაობის იმ განაყოფში, რომელიც ასე ვთქვათ უკუაგდებს სააკაშვილს. არ ვიცი რა პერსპექტივა აქვს ამ გეგმას, არის თუ არა ეს რეალური და განხორციელებადი თქვენი აზრით? კეზერაშვილს ნამდვილად დიდი ფული აქვს, საქართველოდან მოპარული ფული და მაგრამ 10-ჯერ მეტიც რო კონდეს და მთლიანად რო დახარჯოს პოლიტიკურ მოღვაწეობაზე, ფული არ არის საკმარისი პოლიტიკის აწარმოებლად. უფრო სწორედ, აი არის ძალიან მცირე ნაწილი იმისთვის, რასაც ქვია პოლიტიკა. თუ არა გაქვს ნდობა, თუ არა გაქვს იდეა, თუ არა გაქვს
რაღაცა აი მიმდევრები თუ არა გყავს თუ არა გაკ რაღაცა ცეცხლი მინდა მისცეს ხმა ესეთ პარტიას და ასეთი კეზერაშვილი რა თქმა უნდა არ არის არის ნული და ტვირთინების მერი პარტიისთვის ვისაც თანაც მისი სახელი გაჟღერდება მაგრამ ასეთი ლიდერი არ ჩანს არც ნაციონალურ მოძრაობაში და არც მის რომელიმე მისგან გამოყოფილ რომელიმე ძალაში და ესეთი გამოყოფილი ძალები ძალიან ბევრი ყავს სამწუხაროდ დღეს ოპოზიციურ პოლიტიკურ ველს სწორედ ნაციონალური მოძრაობის ანასხლეტები ავსებენ ერთიორი გამონაკლისის გარდა და ამიტომ ვამბობ რომ აი ამათი ყოველას ერთად გაქრობა დასუსტება იქნება კარგი იმიტომ რომ გაჩნდება ველი ჯანსაღი პოლიტიკური ძალებისთვის. თუმცა იმ ცნობილ ჩანაწერში მელიე გამბობს, რომ ფული არასწორად დაიხარჯა, სხვანაირი მუშაობა იყო საჭირო იმისთვის, რომ არჩევნები მოგვეგო. როგორც ჩანს ახლა ეს დისკუსია მიმდინარეობს და უნდა ვივარაუდოთ, რომ კეზერაშვილის დარწმუნებას ცდილობენ, თუ აი სწორი მენეჯმენტის შემთხვევაში შეიძლება უფრო წარმატებული ყოფილიყო ეს არჩევნები. ყოველ შემთხვევაში ამ რესურსის გამოყენება შეეცდებიან. ორი ჯერზე მოტყუდება კეზერაშვილი, ისევე როგორც მოტყუდა მაშინ, როცა ძალიან დიდი ფული ჩაასხა ერთ-ერთ ტელევიზიაში, რომლისგანაც საბოლოოდ არა გამო ნახოთ კეზერაშვილის არჩევანი რა იქნება. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.